ერთი კვირაკი შეიძლება ერთი თვეიო და ან მეტი ან ნაკლები, ეგ პრობლემა არ არის არანაირი. გვაცალეთ ის თქვენ ტელევიზორ თუ გვაცდის, ნამდვილად დავაკავებთ ეს მაგას კეთებს. შინაგან საქმეთა მინისტრის ამ განცხადებიდან თითქმის 2 წელი გავიდა, თუმცა ვახტანგ გომელაურმა ბადრი ესებუას დაკავება ვერ შეძლო. უფრო მეტიც, ესებუას ეფექტს 2 წლის განმავლობაში აქტუალობა არ დაუკარგავს. ამას მოწმობს ბოლოს 7-ს დღეში 11-მდე ბანკის ძარცვის მასშტაბური შემთხვევა. ზუგდიდში 2020 წელს ბადრი ესებუამ საქართველოს ბანკი დააყაჩაღა. 35 მძევალი აიყვანა, თუმცა რამდენიმე საათიანი სპეცოპერაციის შემდეგ 9.5 მილიონით ისე მიიმალა, რომ მის კვალს ვერც შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ვერც სპეცსამსახურებმა ამ დრომდე ვერ მიაკვლიეს. თავდაპირველად ქვეყნის პირველი პოლიციელისთვის ესებუას დაკავება ღირსების საკითხი იყო. ესაც ჩვენთვის პირველში ჩვენთვის ღირსების თემა და ყველაფერს ვაკეთებს, რომ ეს ადამიანი ხეს დაკავებული. და მე ვფიქრობ, აუცილებლად დავაკავებთ. ვახტანგ გომელაური ჩატარებული სპეცოპერაციით ამაყობდა და გვარწმუნებდა, რომ ბადრი ესებუას ადგილსამყოფელი იცოდნენ და დააკავებდნენ. ჩვენი ინფორმაციით, ოპერატიული ინფორმაციით იმყოფა საქართველოში. მას არ დაუტოვებია ქვეყანა. იმედია სწორი ინფორმაცია და ვეყნობით ამ წყაროსო აქ არის. ოპერაცია იყო ძალიან კარგად მაღალ დონეზე ჩატარებული. მე თვითონ აქ ოპერაციაში მიღებული მონაწილეობა და ძალიან კარგად ვიცი ეს საქმე, ამერიკაში ვიყავ სწავლებაზე. ქვეყნის პირველი პოლიციელი, როცა ჩატარებული სპეცოპერაციით ამაყობდა, სწორედ მაშინ რამდენიმე მასშტაბური ძარცვა მოხდა. პარალში ძარცვალმა საქართველოს ბანკი დააკაჩაღა. აქაც მძევლები აიყვანა. ავლაბარში ასევე საქართველოს ბანკზე მოხდა თავდასხმა. წერეთელზე მიკროსაფინანსოში ძარცველი შეიჭრა. ამ ფაქტების მოყვანის და მინისტრისთვის კითხვების დასმის დროსაც ქვეყნის პირველი პოლიციელი არაღიარებდა, რომ ეს ბადრი ესებუას დაუსჯელობამ გამოიწვია და პროცესმა დომინოს ეფექტი მიიღო. ისე ნუ უკითხავთ ჩვენ ასე ვთქვათ ოპოზიციას, რომ ახდება რა ვერ დააკავეთ ერთ თვეში და ორ თვეში. ეს ჩვეულებრივი თემაა, ანუ საწავა ხო დღეს არა ხვალ დავაკავებთ. ფაქტია, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გამოძიება წინ არ წასულა, ამას ადასტურებს მინისტრის განცხადებაც. გამოძიება იქივე ეტაპზეა, გამოძიება მძებნაზეა დასმული და ანუ ეძებს. ბატონო, ახალი არაფერი არ გვაქვს ნამდვილად. დროის გასვლასთან ერთად გომელაურის რიტორიკაც შეიცვალა და მედიის მიერ დასმულ კითხვაზე რა ინფორმაცია აქვს ბადრი ესებუასთან დაკავშირებით, მინისტრი ასე პასუხობდა. ესებუას ვეძებთ, პირველი შეგაგებნა ფოცა. ბადრი ესებუა, სადაც არის ვიცი ჩვენ? ისვენ. აი ხა გავალდა, ალბათ რამდენი წუთი უკვე დაკავებული იქნება. ანუ როდეს ამაზე მილიონჯერ გავაკეთე განცხადება და მე მგონი უკაცრავ დავამთავრე შეიძლება? რამდენიმე თვე გავიდა? გასაგებია, შე წლების გავიდა. თემა, რომელიც მინისტრისთვის ხუმრობის მიზეზად იქცა, ბანკების ძარცვის მოტივი გახდა. ასე ფიქრობენ ოპოზიციაში. ხელისუფლების ოპონენტები სწორედ ამიტომ შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვენ. შინაგან საქმეთა მინისტრს ახასიათებს მუდმივი ხუმრობა და ჟურნალისტების და თქვენი აგდება ამ მიმართულებით და საზოგადოების აგდება. ამიტომ მე რჩევა მქონდა მის მიმართ, რომ ესეთი დამოკიდებულებით იგი წაახალისებდა დაუსჯელობის სინდრომს. სამწუხაროდ ეს რჩევა არ გაითვალისწინა. სპეკულაციები საჭირო არ არის, ეს ქართული ოცნების განცხადებაა დღეს პარტიის თავმჯდომარემ ვახტანგ გომელაური მორიგ ჯერზე დაიცვა. აი ზუსტად ასეთი სპეკულაციები წაახალისებს რაღაცებს და ამიტომ გადარჩევა ამბობს 7-დან 16-ს დღეს მუშაობის საშუალება. ყოველგვარი სპეკულაციური კითხვის გარეშე.